გამომშვიდობისა. Ეს არის გადაცემა ხოლო კლევასთან და გადაცემის წარმოდგენია საფეხბურთო ქსელი ავერსი და ასევე გადაცემის სპონსორია ხილის სასმელი ბრავო რომელიც დამზადებულია საქართველოში. Მე მყავს ორი და უფროსი და უმცროსი მე ვარ შუათანა. Ჩვენ გვაქვს რაღაც არაჩვეულებრივი ურთიერთობა და საოცარი მზრუნველობა ერთმანეთზე. Თითქოს ახლა რაღაც ახალს და განსაკუთრებულს არაფერს არ ვამბობ, მაგრამ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ეს ის ადამიანები არიან, ვინც შენი გულისთვის არ ვიცი, ალბათ თევზს გადადგამენ. ეს ის ადამიანები არიან, ვისაც ენდობი მთელი ცხოვრება. ეს ადამიანები არიან, რომლებიც ზრუნავენ შენზე. ისეთ რამ ახსენდება? Მთელი ცხოვრება სულ სადღაც მეჩქარებოდა ხოლმე და მახსოვს სარკესთან ვიდექი, მაკიას ვიკეთებდი და ჩემი უფროსი და ხათუნა ესე საჭმელს გააკეთებდა, თეფშით მედგა ხოლმე ესე კოვზი და ჰე, გააღეხლა პირი, გააღეპირი და აი ასე ძალა-ძალით მართლაც რომ ხელიდან მაჭმებდა. და როდესაც ის აბარებდა უნივერსიტეტში, ერთი გამოცდა ჰქონდა ჩასაბარებელი ბიოლოგიაში და ჩემთვის ფიქრობდი, რომ აი მაგათ ყავას რომ მოვადუღებდი და დაუშვათ ერთ ჭიქაში უფრო მეტი კაფე იყო, ვამბობდი რომ აი ამას თუ ხათუნა დალევს, წელს ალბათ მოეწყობა. რაღაცა ამში ნამცხვრის ნაჭერი თუ უფრო დიდი და უფრო კარგი იქნებოდა თუ უფრო მსუყე, იმას თუ დაუთმობდი, აუცილებლად ჩააბარებდა. ანუ სულ ვაკეთებდი შედარებას და სულ ვცდილობდი ხოლმე რომ მისთვის რაღაცა განსაკუთრებული და დღემდე ესე ვარ და მე იცით რატომ დავიწყე ამაზე საუბარი. თითქოს ეს ცხოვრება ესე მიდის და ესე მიყვები ჩვენ ერთმანეთს წლებია და მართალი გითხრათ 31 წელიწადი მე და ჩემი და ესე გვერდი გვერდზე ვიწექით და ერთმანეთის სუნ თქვა გვათლობდა მართლაც და მე მინდა რომ ეხა ჩემს დებს მოვეფერო განსაკუთრებულად ძალიან დიდი მადლობა უთხრა იმ ზრუნველობისთვის იმ სიყვარულისთვის რომელიც მთელი ცხოვრება მომყვება მართალია ხანდახან ხშირად დრო არ მაქვს ხოლმე მათთან ესე ურთიერთობის მაგრამ ეს სიყვარული და ეს სითბო ისე მიმაგრებს ზურგს და ისე მილამაზებს ცხოვრებას რომ არ ვიცი ნამდვილად კარგია რომ მომეც ამის საშუალება რომ ჩემი გადაცემიდან მივეფერო ამ ადამიანებს და მე მინდა რომ თქვენ დაძმებს მოვეფერო ჩემი გადაცემიდან დააფასეთ ისინი მოესიყვარულეთ ნამდვილად მათი ფასი ალბათ ძალიან ცოტა არიან ჩვენ ცხოვრებაში ჩემმა სტუმარმა ძალიან კარგად იცის თავისი დაძმის ფასი, მათი სიყვარული და ის ძალიან საინტერესო ისტორიით არის მოსული ჩემთან. ცოტა სევდიანიც არის, ალბათ ცრემლის მომერევა აუცილებლად მეც თქვენ ჩემოზე ფასო მაყურებლებო. ეს გოგონა არის ძალიან ნიჭიერი. მე ძალიან მომწონს მას ყოველთვის დიდი სიამონები თვალყურს ვადევნებ ხოლმე და სულ მაოცებს ხოლმე მისი ნიჭი. Da Micharia, Romis, Dresche, Mika, das ist Maria, Ciako, Pipia, nu, Megreli, das Mauda. გამარჯობა. პირველში დიდი მადლობა თქვენ რომ მომიწვიეთ თქვენს არაჩვეულებრივ გადაცემას. თემოი ძალიან მიყვარს. თან მეგრელი მეგრელს აბას ხანაირად როგორია? ნუ, გენაცვალე უმაგისობაც არ არის, მაგრამ სანამ ჩვენ დავიწყებთ ახლა გადაცემას, მოდი მე მინდა რომ შენ ამ არაჩვეულებრივი ხილის სასმელით გაგიმასპინძლე. ბრავო, რომელიც არის ჩემი გადაცემის სპონსორი. რომელი გირჩევნია ჩემო ძვირფასო? პორტოხალი თუ ნაკრები ტროპიკული ხილის? ტროპიკული ხილი მე ხო. Ну, რა თქმა უნდა, ხა მეგრელი განაცვალე ტროპიკულ ხილზევად განაცვალეს. აბარა, მეგრელები არ გვაკლდა ტროპიკული ხილი არასოდეს. განსაკუთრებული ვიტამინები აქვს ჩემო ძვირფასო და მადლობა. სხვათა შორის, მე როდესაც ვიყავი თქვენთან გადაცემაში, შენი მამიდა რო ვიყავი, ციცი, ძალიან კარგი გამოხმაურება ქონდა მაგ ყველაფერს. სხვათა შორის, ჩემმა მეგობრებმა მომწერესა ძალიან ველოდებოდით ვინ იქნებოდა ეს მამიდაო და ისე გაგვიხარდა და იცი ყველაზე ძალიან რა მომეწონა მაგ სკეჩში. ციცი მეთქი რო გეძახი. ეხლა კიდე ერთ სიტყვასა და გადაგიმტრევ მოხლზე. აუ ეგ მეც ძალიან კარგი ხუმრობა იყო ნამდვილად. არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ შენ ძალიან საინტერესო ადამიანი ხარ, ძალიან ნიჭიერი ხარ. ესეც ვიცი რომ ამ ტიპის გადაცემაში არ ყოფილხარ და ესე თემებზე არსად არ გისაუბრია. მადლობა იმისთვის რომ მოხვედი ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი და მთელი გულისყურით მართლა გისმენ. დავიწყოთ შენი ბავშვობით და როგორი ბავშვი იყავი? მე ვიყავი როგორც ბაბუა ჩემა შემარქვა ზედმეტსახელად თხა.
მართლა პატარა ხა გოგო ვიყავი, რომელიც ხიდან ხეზე და პატარა მაიმუნიც ვიყავით ხას ვიყავი, რა ვიცი, აი. რია მაგას. კი ბატონო, ეგეთი ვიყავი ზუსტად. ვიყავით ხა ბავში, რომელიც იყო ძალიან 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 ცელკი მოუსვენარი, ვიყავი ძალიან მხიარული, ყოველთვის მინდოდა რომ სცენასთან მქონოდა უშუალო კავშირი. ან მომღერლობა მინდოდა, ან მინდოდა მოცეკვავე ყოფილიყავი, ან მსახიობი მინდოდა, მოკლედ ყოველთვის მინდოდა რომ ყურადღების ცენტრში ყოფილიყავი მე. ეს ყველაფერი იმიტომ რომ ჩემს ოჯახში ვარ პირველი შვილი, პირველი შვილი შვილი, პირველი დიშვილი, პირველი ძმიშვილი და მოკლედ ჩემს გარშემო ბრუნავდა მთელი სამყარო. ვიყავი აი იმდენად გათამამებული ბავშვი, რომ აი მეტი რო არ შეიძლება მართლა. აბსოლუტურად ყველაფერი მქონდა რაც მინდოდა. მე რო ოდნავ, აი ოდნავ რო ფეხი გადამიბრუნდებოდა, 100 კაცი იყო ჩემს გარშემო, რომ ვაიმე ოღონდ ციაკოს არაფერი არ დაემართოს. და სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ამას თავიდან ანუ არ ვირგებდი და არაფერს არ არიმჩნევდი? არიმჩნევდი საერთოდ. ანუ მეგონა რომ ესე უნდა ყოფილიყო ეხლა რა თქმა უნდა და დედას და მამას ვეძახდი ხოლმე სახელს, სახელებით მიმართავდი. და უკვე 4 წლის რო გავხდი და შემეძინა დაიკო. აჰა. აი და რო დავინახე პირველად რომ მივხვდი ცოტა ყურადღება გაიყო, მაშინ დედიკო მამიკო, ბე, მაში ვიყავი. ამით იგი ნოტა ყურადღების მიქცევა. ვიყავი გათამამებული ბავში, ქონდა სრული ჰარმონია ოჯახში, არაჩვეულებრივი. სიყვარული, სითბო, ყურადღება, ხო, აი ხა როგორც მოყევი, ეს ყველაფერი და გინდოდა რომ მთელი ცხოვრება აი ამ გარემოში გეცხოვრა. მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ მყავს мама, რომელიც იყო საუკეთესოთა შორის საუკეთესო мама, იმიტომ რომ იყო ჩემი პირველი მესაიდუმლე. აჰა. მეგობრობდით ძალიან. მე ვიყავი ბავში, რომელიც ეზოში როცა თამაშობდა თავის ტოლო მხანაგებთან ერთად და დაინახავდა мамას, რომელიც დაბრუნდა სამსახურიდან სახლში, მავიწყდებოდა ირგვლივ ყველა და ყველაფერი და მიყვებოდი мамას, რომ არა, мамასთან მინდა, მე мамასთან მინდა. ასევე რა თქმა უნდა, დედა ჩემი დღემდე არის ჩემი პირველი მესაიდუმლე. ყველაზე ახლო მეგობარია ჩემთვის. მე თუ რამე კარგი გამიკეთებია, რამე ბავშვი შეცდომა დამიშვი, აი ნებისმიერ რაღაც აბსოლუტურად ყველაფერი ის დედამ დეტალებში. არასდროს არაფერი არ ქონდა. და ეს ადამიანები იყვნენ შენთვის აი საუკეთესო მისაბაძი წყვილი. საოცარი სიყვარული ჰქონდათ ამ ადამიანებს და შენს გინდოდა რომ ესეთი ოჯახი შეგექმნა. ეს ლოგიკურია რა თქმა უნდა. მეც მინდოდა, იმიტომ რომ თან მითმეტეს ჩვენ ვართ სამი. მე, ჩემი და და ჩემი ძმა. და ვფიქრობ, რომ დედმამიშვილზე საუკეთესო საჩუქარი არაფერი ამ ქვეყანაზე, ყველაზე ტკბილები, ყველაზე თბილები, ყველაზე საყვარლები, არ ვიცი, მე ესეთები მყავს და ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ დაადისთვის რო გააკეთებს და დაძმისთვის რო გააკეთებს, იმას ყოველთვის არ გააკეთებს. აბსოლუტურად გეთანხმები. და ზოგადად ვიყავით ძალიან შეკრული ოჯახი, დედა, мама, ეს სამი შვილი, ბებია და ბაბუა, ყველანი ცხოვრობდით ერთად და ცხოვრობდით ისეთ სითბოში, სიტკბოში, სიყვარულში და დედას და მამას ჰქონდათ ერთმანეთთან იმდენად არაჩვეულებრივი ურთიერთობა, იმ ხელას სიყვარულს გზამდი, რომ ისულ ლოცნებობდი. მეგონა რომ ფილმში ვცხოვრობ და აი ლამაზ ფილმში ვიყავი, სადაც აი დედას და მამას ესე უყვართ ერთმანეთს და მეც მინდა რომ მქონდეს ზუსტად ესეთი ოჯახი. მეც მინდოდა ყოველთვის რომ ჩემ შვილს ყოლოდა ისეთი мама, როგორც იყო мама ჩემი ჩემთვის. და მეც თუმცა ერთ დღესაც ეს შენი საოცნობო ცხოვრება სამწუხაროდ გაქრა. მოკლედ ესეც სითბოში, სიტკბოში, სიყვარულში ვიცხოვრეთ ამ დიდმა ოჯახმა ზუსტად 16 წელი. 16 წლის შემდეგ დედა და мама სამწუხაროდ დაშორდნენ ერთმანეთს. ოღონდ ეს ყველაფერი ისე მოხდა, რომ ჩვენ რეალურად ვერც კი შევატყვეთ, რომ რაღაც კონფლიქტი იყო, რაღაცა, ნუ რაღაც მოხდა გაუგებრობა. და ზუსტად 16 წლის ვიყავი, როდესაც დედა გამოვიდა და თქვა, რომ ჯობია, мама წავიდეს თავის გზაზე, მე წავალ ჩემს გზაზე. ჩვენ რა თქმა უნდა გვექნება ერთმანეთთან კარგი ურთიერთობა, გვექნება ორივეს შვილებთან ჩვეულებრივად კონტაქტი, ვიქნები ჩვეულებრივი მშობლები, მაგრამ მაინც აი მეგონა რომ აი ყველაფერი დამემსხვრა, რაც კი გამაჩნდა, ჩემი ცისარტყელას ფერები უცბად გაშავდა და აი ყველაზე მეტად მიჭირს ამ თემაზე ლაპარაკი. აპატიეთ
Наклит мохта исе ра, рагоц ძალიან ხშირად ხდება ხოლმე деда და мама დაშორდნენ ერთმანეთს. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩვენ ცოტა შოკი მივიღეთ მეც, ჩემმა და მამაც, ჩემმა ძმამაც, მაგრამ მე თან ისეთი ასაკი მქონდა 16 წლის გარდატეხის ასაკში. ზოგადად ისეთი ვიყავ, აი ბავშვობაში ვიყავ ყოველთვის ქოთქოთა, აქტიური რაღაცა და თითქოს გავჩერდი. რაღაცნაირად გავჩერდი ერთ ადგილს ვტკეპნიდი, ვერ ხვდებოდი, ანუ რა ხდებოდა და ამ ყველაფერს თან ყველაზე ცუდი რას არის, ის არის რომ დაემარტა ფინანსური კრიზისი. Რომ ბავშვი რომელსაც ყველაფერი მე ვიცი რომ თქვენ ყველაფერი დაკარგეთ დღეს აბსოლუტურად და დარჩით უსახლკაროდ. აი ამ დიდ კივილთან ერთად ის რომ დედა და мама აი საოცარი დიდი სიყვარულის ოჯახი ესე დაინგრა ამ ყველაფერთან ერთად დაიკარგა ის რაც ამხელა სიხარულს გვრიდა. ხო, ნუ ჩაულებოთ მატერიალური ის რაც ჭირდება ადამიანს. რაც ერთად ვაშენეთ ის დაინგრა. არ ქონდა სახლი. ყველაფერი დაინგრა. არ ქონდა სახლი, დაიწყო ფინანსური პრობლემები. და აი რატო არის ჩემთვის დედმამიშვილი ყველაზე ახლო? იმიტომ რომ მე უყურებდი დედაჩემის და დედაჩემის არაჩვეულებრივ ურთიერთობას. დედაჩემს ორი წამი არ უფიქრია იმაზე, რომ სად შეიძლება წავსულიყავით ჩვენ. რა თქმა უნდა ჩემთან. აი ეს რეაქცია ჰქონდა დედასაც და ბიძასაც, რომლებიც ცხოვრობდნენ ცალკე ლამაზდით სახლში თავის ორ შვილთან ერთად ბედნიერად. ზოგ გოგოს აქვს ის მომენტი, რომ მე არ მინდა ცხოვრება დედამთილთან და მამამთილთან. ხო. ბიძაჩემმა გადაწყვიტა, რომ ეცხოვრა ცოლის დასთან, დის სამ შვილთან, ეცხოვრა სიდედრთან, სიმამრთან, ისეთან, რომ არასდროს არ გვინახავს, რომ აი ოდნავ რამით ვინმე შეწუხებოდა. გადახვედით დედასთან საცხოვრებლად. გადავედით დედასთან საცხოვრებლად. ბებია ბაბუა. ბებია ბაბუა, დედა და ბავშვები. ნუ დედას რაღაც თანხა იყო გარკვეული, რითიც შევიძინეთ სახლი. აჰა. მაგრამ ეს სახლი იყო. ანუ ხო არსებობს შავი კარკასი. კი. ეს სახლი იყო. არა მარტო შავი კარკასი, სახლი იყო, სადაც ეს კაი რო გავაღე და შევედი სახლში, სადღაც ჩავარდი, ანუ არ ვიცი, საჩამივარდა ფეხი, იქეთ გავიხედე და რაღაცა საშინელება ხდებოდა, ანუ საოცარი სახლი იყო, რომელშიც ესე ვერ გადახვიდოდი უბრალოდ და ვერ იცხოვრებდი. დედა რომელიც მუშაობდა განათლების სამინისტროში, ყოველთვის მოწესრიგებულ ფორმაში დადიოდა. დედამ გადაწყვიტა ესე, 17-ის 16 წლის ვიყავი და ყველანაირად ეცადა რომ ლამაზ ფერებში დამენახა ეს ყველაფერიც, იმიტომ რომ დედა ყოველთვის ჩემს გარშემო ტრიალებდა. მითხარა დე, მოდი მე და შენ ჩვენი ხელებით გავაკეთოთ სახლი, გავალამაზოთ. ჩვენ ეს ხო შეგვიძლია დე, ჩვენთვის ხო ყველაფერი მარტივია, როცა ერთად ვართ. აი დედამ დამანახა ეს ყველაფერი ისე რო აი ჭორაობდით, ლაპარაკობდით, რომ ეს ტკივილი არ განგეცადა ისე. რა თქმა უნდა, ეს ტკივილი არ გამეს. დედა მოდიოდა სამსახურიდან სახლში, გამოიცვლიდა თავის ლამაზ ფორმას. ვიცვამდით რაღაცა აქეთ იქით სხვადასხვა საღებავი რო აქვს. სამუშაო ტანსაც მოს ვიცვამდით და გადავდიოდით. მაგრამ ეს ყველაფერი ისე მეხალისებოდა, რომ ბოლოს ველოდებოდი ხოლმე დედას, რომ აუ დედა როდის მომა, ეხა რომ გადავიდეს თაკინე ჩვენი საქმე გავაკეთოთ, გავლესოთ იქ, ისნა გავაკეთოთ, იქ ესნა გავაკეთოთ. იმდანდ ლამაზად დამანახა ეს ყველაფერი. მაგრამ ამ შეფუთულმა გართობამ არ გასტანა დიდხანს მე, როგორც ვიცი. ვერ და დღესაც მოვიდა დედა და გითხრა ისეთი რამ, რამაც ფაქტობრივად შენი ცხოვრება შეცვალა. ერთ დღეს, მოკლედ მივხედავთ ამ ჩვენი წვალების და ამ ჩვენი თითქოს ესე ვიტყვი, კარგად ყოფნია, ნამ არ გასტანა დიდი ხანი. დედა მოვიდა ერთ დღესაც სამსახურიდან და გითხრა რომ ესე არაფერი გამოვა. მე უნდა წავიდე საზღვარგარეთ. ანუ ეს ყველაფერი რა თქვა, ესე ვიჯექი ზუსტად მახსოვს კადრი, როცა დედა მას გითხრა, ესე ვიჯექი. და ჩემ თავს აი გავიცინე უბრალოდ და ვიფიქრე რომ აი არ არსებობს დედა ესე ვერ წავა, იმიტომ რომ დედა იყო ისეთი გაზრდილი ბებო და ბაბუ, დიდი იყო უკვე, შვილები ვყავდით, რომ აი ესე დაყვებოდნენ რომ უნდა ჭამო, ეხლა ჭამის დრო გაქვს, ეხლა ამის დრო გაქვს, აი
Patara bavshi vit ulibden da anu wer tsarmovidgendi tu deda martla gadatkamda amnabich da martla tsavido da imtom rom sogedat ar megona ro anu ai eseti dzlieri adalkali ikneboda rogorits realurad iqo anu kunebashi gazdeli adamenobot wer tsarmovidgne rogor წავიდო და ემიგრაციაში და შეეჭიდებოდა ესეთ ურთულეს ხოვრებას, რაცაც განიცდიან და როგორ ცხოვრობენ ჩვენი ემიგრანტები. Da anu me ar mipikria imaze ro deda mainc wer tsava, anu es pikrebi mkonda ro ara ra stava ekha deda wer tsava ekha ese martivad tsavides deda popinshia gazrdili deda aris a eset quradghebashi gazla ik ese wer tsava da eset martla ai amkhela rtul sakmes ese wer itvirtebs tavis tavs viqavit deidasan sakhshi es amkhela ojakhi da deda movida da gvitkha ro sabutebi me mivdivar ai am dros მიხვდი რომ მარტო მინდოდა სადღაც გაქცევა შორ სადაც არავინ არ იქნებოდა ჩემს გარშემო საერთოდ და უბრალოდ მეყვირა რომ არა აი მარტოა ეს მინდოდა რომ მეყვირა არა მაგრამ ამ დროს აი ეს ფიქრებს რომ ვიყავი დედა ლაპარაკობდა მაგრამ რას ლაპარაკობდა არ მესმოდა მხოლოდ ვიყავი წასული რომ სხვაგან ვიყავი საერთოდ მაგრამ გამომაფხიზლა იმან რომ გავიხედე უკან და დავინახე ჩემი პატარა და გავიხედე მეორე მხარეს დავინახე ჩემი ძმა და ყველაზე ძნელი კადრი იყო გავიხედე წინ და ბაბუა რომელიც რომელსაც აი არასდროს აი სუ აი ესეთი გაჭიმული ჭერა ქონდა ბაბუას და სუ ეს დადიოდა და უცბად წამებში ბაბუა დაპატარავდა ისე რომ ვერ მივხვდი რომ ბაბუა ნუ მინდოდა მეკითხა რომ ბაბუ ცუდად ხარ მაგრამ ვერც ეს ვერ შევკადრე ბაბუას და არ მითქვამს არაფერი, უბრალოდ ჩემ თავს უთხარი, რომ ესე არ შეიძლება. შენ გაქვს პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ შენ ხარ უფროსი. შენ გაიზარდე ყველაზე დიდ სიყვარულში, სითბოში, არ გაკლდა არაფერი, მთელი ბავშვობა ქონდაც ისარტყელას ფერებში და იცი რა, შენდას და შენს მას უნდა შეუქმნა იგივე. როცა დადგა ის დრო და ის წუთი, როდესაც და უნდა წავიდეს აეროპორტში, მე უნდა გაფრინდეს ამერიკაში. ეგ არის კადრი, რომელიც რამდენი წელია გასული დედიკოს სასვლიდან და დღემდე არ ამომდის თვალებიდან, იმიტომ რომ ნუ თავიდან რა თქმა უნდა მოველაპარაკეთ იმაზე, რომ ჩვენ აეროპორტში არ წავიდოდით. რა დავინახე ამდენი ჩემოდანი და უკვე რომ დავდექი აი ამ ფაქტის წინაშე, რომ მართლა მიდის დედა და მართლა უნდა წავიდეს. ის დღე იყო კატასტროფულად საშინელი, იმიტომ რომ სამზარეულოში იყო ბაბუა, რომელიც დადიოდა წინ და უკან ბოლთას ცემდა, თავი ქონდა დახრილი, არ სტიროდა, არაფერი უჭამია, არაფერი უთქვამს, ხმა არ მოუღია, საერთოდ უბრალოდ ბოლთას ცემდა. ჩვენ სამზარეულოში წყლის დასალევადაც ვერ შევდიოდით, ანუ იმდენად რიდი მქონდა ბაბუას და იმდენად მინდოდა რომ მენუგეშებინა, მაგრამ რითი არ ვიცოდი რითი მენუგეშებინა. მოკლედ ანუ აქეთ განუკითხაობა ხდებოდა სხვა ოთახებში, აი ეს ყველა ცალცალკე რო ტირის, დეიდა ჩემი რო ტირის, მაგრამ თან თავის თავს ებრძვის რო პასუხისმგებლობა უნდა იყოს, რო ხუთი შვილი ყავს გასაზრდელი უკვე, არა ორი, არამედ ხუთი შვილის დედა უნდა იყოს. Ну, მოკლედ, ის კადრი როცა უკვე დედა გადიოდა, რა თქმა უნდა ჩავეხუტეთ. დედა მომწმინდა ესე ცრემლები და ჩამხედა თვალებში და მითხრა, რომ დაიმახსოვრე დედიკო. ჩვენ ცხოვრებას დედას ვუტირებთ. აი ესე მითხა დედამ, რომ დაიმახსოვრე მე ჩემი თავი მეგონა ყველაზე სუსტი, მაგრამ ვარ ყველაზე ძლიერი, იმიტომ რომ ამხელა ნაბიჯი გადავდგი. ჩემი სამი შვილი, რომელიც ფერებით მყავს გაზრდილი, უნდა დავტოვო, იმიტომ რომ ეს ასეა საჭირო. თქვენი მომავლისთვის და თქვენი კარგად ყოფნისთვის და მეც ჩავხედე თორემში და უთხარი რომ კიდე და შენ ჩემი იმედი გქონდეს მე და შენ ცხოვრებას დედას უტირებ ხო და ნუ შეტრიალდა დედა წავიდა და უბრალოდ თავი ვერ შევიკავე მინდოდა რომ აი ეს ხელები მქონდა აი აქ ჩასახრენებული იმიტომ რომ მინდოდა რომ აი არ მეტირა არ მეკილა იმიტომ რომ არ მინდოდა რომ ეს ჩემდას ჩემს ძმას ჩემს ოჯახის წევრებს გაეგო არ მინდოდა რომ დავენახე რომ ეს სუსტი ვარ პირიქით მინდოდა რომ ყოფილიყავი ძალიან ძლიერი და ეს აი ამებს რომ ვჭერდეს ძალიან ხელს უცბად ჩავიკეცე ანუ მუხლები თვითონ ჩავარდა ძალიან გამიჭირდა ის ღამე და ძინება, პირველი ერთი კვირა ვიცხოვრე კოშმარში, იმიტომ რომ არ მინდოდა ადგომა საერთოდ საწოლიდან, მინდოდა რომ ყოფილიყავი ესე.
აი რო არ უნდა იფიქროთ სუძე და მაინც მაშინ რო ფიქრობ ყველაფერ სუძე და ამ დროს აი ვიძახი და ყოველთვის ვიტყვი რომ ჩემი დადა ჩემი ძმა არის ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი სტიმული შემოვიდა ჩემი და და ესე აუცხრემლიან და თვალები და მითხარო ციაკო გთხო მეცმენატრება დედა და ჩამეხუტა აი ციაკო გთხო ნიშნავდა იმას რომ უნდა ადგეცია და ჩვენ შენ თან ვართ და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ძალა უნდა მოიკრიბო მომცა ძალა რა თქმა უნდა ჩემი დის ცრემლმა დამანახა ის და თამაგონა ის რომ მე არასდროს აღარ უნდა მენახა ჩემი დის თვალზე ცრემლი ავდექი ფეხზე და ვთქვი რომ რა თქმა უნდა როგორც დედამ და მე ვთქვით ცხოვრებას დედა უნდა უტიროთ ძალიან ნორთული მოსასმენია ეს და მე მისასაც ლაპარაკობ დედა წავიდა მაგრამ აი ამ ერთი კვირიანი შეიძლება ესე ითქვას აი ამ გოდების და აი ამ შეგუების რაღაცა ეტაპებს გადიხარ ხო შენ ტვინში რაღაცებს ალაგებ მაგრამ შენ ხარ აბიტურიენტი აი ის რაც დედამ გითხარ რომ მე და შენ ცხოვრებას დედას უტირებთ უკვე იწყებ ამის რეალიზებას უკვე გინდა რომ აი აქ შედგა ფეხში თან დაძმა ყავს ბებია და ბაბუა ესეთი ცხოვრება გავლილი და უკვე იცი რომ სხვა გზა უკან დასახები გზა არ არის ამ დროს და რასაკეთებს ციაკო მოკლედ ძალიან მინდოდა ჩამებარებინა თეატრალური სტუდენტი გავხდარიყავ. ეს იყო ჩემი ოცნება. ძალიან ძალიან მინდოდა. მაგრამ მოხდა ისე რომ ბაბუამ დამისვა და მითხრა რომ არაცია. მე არ მინდა რომ იყო მსახიობი. აჰა. რა თქმა უნდა, იმ პატივისცემის გამო რომ მე ბაბუამ ამ ხელპასუხის გაბლობა აიღო თავის თავზე, ჩვენთან იყო ბოლომდე, ჩემ შვილს, ჩემს ძმას უკაცრავად გაუწია ნამდვილად ფიზიკურადაც, მორალურადაც ყველაფერად იყო мама, ჩემი ძმისთვის. ხო. ამ ყველაფერს რო ვეცი პატივი, ამიტომ უთხარი რომ კარგი ბაბუ, მე არ ჩავაბარებ თეატრალურში. უნდოდა რომ ყოფილიყავი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. გავხდი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი და ბაბუა იყო მეცხრეცაზე ყველას რო ურეკავდა ბიჭო კი ჩემი შვილიშვილი იქ არის სოხუმშია მე რომ მინდოდა იმიტო ბიჭო და აი ჩემი ბაბუა ამით ამაყობდა რომ აი ესეთი ხათრი გაუწია მისმა საყვარელმა მისმა გაზრდილმა და ნაფერებმა შვილიშვილმა მაგრამ რა ქნა ახლა ციაკოს უნდა სცენა უნდა გართობა უნდა ტაში სიცილის იმღერა პოპულარობა და აქ რა შევა? აქ რა ქენი ციაკო? აი რა ჯაზოსნობა ჩაატარე. როგორც ყოველთვის სტუდენტობის დროსაც ვიყავი ძალიან აქტიური ქოთქოთა, ყველგან მინდოდა. შემდეგ ისე მოხდა, რომ რამდენიმე ხანში იყო ჩვენთან, ანუ გამოცხადდა, რომ მანსანკანის გუნდი უნდა გაკეთდეს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სახელით, რომელიც გუნდით გამოდა ითამაშებს. აუ რო გავიგე, რომ სცენა იყო, რას ქვია, მე მანდა არ გამოვიდე. კასტინგზე უეჭველი უნდა გავიდე მეთქი აი აუცილებელი ეს არის შენი ცხოვრების პირველი შანსი რომ მოხდეს ეს პირველი შანსია და მოკლედ გავიგე რომ მანსანკანის კასტინგი ეს გამოკრული იყო 7 აპრილი 7 აპრილი არის ჩემი დის დაბადების დღე ხო რა თქმა უნდა გავწიე ეს ჩემი მანსანკანი გვერდზე და ვიფიქრე რომ არა უშავს მე მთავარია ჩემი დის გვერდზე ვიყო თავის დაბადების დღეზე და ჰოი საოცრე აი რო ვიძახ ხოლმე რომ სამყარო ჩემს გარშემო ტრიალებს მართლაზე იმიტომ რომ მივედი უნივერსიტეტში და ორშაბათს დღეს მეუბნებიან რომ 7 აპრილს არ ჩატარდა კასტინგი გადაიდო კასტინგი და კასტინგი არის დღეს საღამოს აი არ ვიცი ვიფიქრე რომ რაღაც შანსი მომეცა რომ მე სცენაზე დავდგე ოღონდ ისევ ნერვიულობდი, იმიტომ რომ ყოველთვის მეკონა რომ მე არ გამომივა, არ გამომივა, არ გამომ, მაგრამ მე არა უშავს კაცო, კასტინგზე მივალდა, თუ არ გამომივა, ის მაინც მეცოდინება რომ ნუ არა და სხვა რაღაც. გინდა, მაგრამ სულ ფიქრობ რომ არ გამომივა. ის სულ მაგას ფიქრობდი და მოკლედ ეს ვიდექი, სარკეს ესე რეპეტიციობდი რაღაცა, რაც არ უნდა ყოფილიყო, ბდგი, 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 ბდგებ, ბდგებ, ბდგე მეტყოლებას ვავარჯიშებდი და მივედი კასტინგზე და მოხდა ისე რომ ციაკო აიყვანეს და გახდა მასაგანის მაგარია. პირველი ჩემი სურვილი რაც იყო, იყო ეს რომ მომხდარიყავი რა თქმა უნდა მასაგანის გუნდში და ეს მოხდა და რა თქმა უნდა პირველი ვის დაურეკავდი თუ არა დედას და დედას ვახარე რომ დე. აი პირველი რაც გავაკეთე ეს არის რომ მე მასაგანის გუნდში მოხვდი. ეხლა მეორე მხარეს
Papua. Papua ist auch ein Upro parto szena ginda, auditoria ginda, televizia ginda, da vano Javakishvilis gundi ginda. Ai ak rogor mochti, ai es ma interese, zali martla zan ma interese rogor mochti. Verastrosverts armovidgendi, mi uchedavat imisa ro minedoda, ma intverts armovidgendi ro me am gunchi mochta badi odesme. Zamoklad mochta isero ertet tamashte, skhatashvilis megreli vitamashe, megrelis roli mkonda, ese gamovardi katkadi da ay da ragasa da, no kha masakanis maqora Ich habe mich nicht mehr gemacht. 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 Ich habe Так, ვირდებით და აბა შენიციო. Ერთი კვირა, აი ეს ფეხები, აი ესე მიკაკალებდა, აი ეს დავდი. Ესე თქვა ვანო ჯავახიშვილი გეუბნება რომ გაკვირდებდა. Ეს უკვე იმას ნიშნავს რომ დიდი შანსი გაქვს რომ მოხვდე და მოხვდე რა, მოხვდი ვანოსთან შოუში. Აი ეს მაინტერესებს როგორ ამან თან მომცა იმ ხელა სტიმული მეთქი, აი აქ არ უნდა გავჩერდეს, უნდა გადავირიო საერთოდ. თქო უნდა გავგიჟდე. Მოკლედ მოხდა ისე რომ მეორე თამაშიც ვითამაშე და ამ დროს ტელეფონზე დამირეკეს რომ ციაკო ჩვენ რაღაც გადაცემის იდეა გვაქვს, სადაც შენ უნდა მოხვიდე ჩვენთან. Თან არ მინდა რომ შევიმჩნიო რომ რაღაც აქეთ აი ესეთ დღეში ვარ რომ რა მაგარია დავანგრიე სახლი ესეთ დღეში ვარ და მე აქეთ დიახ რომ საათზე უნდა მოვიდე ან არანაირად არ ვიმშევ რომ მე გადავიდე და მაგრამ დუღი ყველაფერი აბსოლუტურად ვარ აი არ ფოერვორკები აი აქ ყველაფერი რა არ ვიცი რა ხდება და ნუ რა თქმა უნდა კი ბატონო თან ხო მე არ ვიცი მეცლება თუ არ ამ დროს გაგიჟებული გადარეული და ნუ რა თქმა უნდა მი და მიხვედი ამ არაჩვეულებრივ გუნჩი ამ მართლაც რომ ძალიან ეჭირა ადამიანებში და ყველაზე მთავარი რა არის იცი აი ეს კალორის სოლიდარობა რომელიც აი ესე ძალიან ხარში ამოგიდგნენ თამუნა ალეკვიშვილი და თათია სოლოაშვილი მართლა უნიჭირეს ადამიანები არის ძალიან მიყვარს ეს ადამიანები და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათი ხარდაჭერა სულ მეშინა და გოგოების აი მე როგორ მეშინოდა, როგორ მიმიღებდნენ, რა მოხდებოდა, მე თვითონ რას ვიზამდი, მოხვდი ამ გუნჩი, მაგრამ ამ ყველაფერს შენარჩუნება ჭირდებოდა. ნერვიულობდი თამუნაზე და თათიაზე, ეკაზე, სამივე ისე ნერვიულობდი, არ ვიცოდი რა იქნებოდა. და დამხვდა ჩემი სუპერ გოგოები, აი არ ვიცი, როგორც პატარა და ისე მიმიღეს. Ყველაფერში მეხმარებოდნენ აბსოლუტურად მოდი ციაკო იცი როგორ თქვი ანუ ესე ჯობია თქვა მოდი აი ეს ჩავიცვათ ამაზე ეს ჯობია ჩაიცვა მოდი აი ესე დადექი მოდი აქ აი ამ ტიპაჟის კენ წაიყვანე აი დღეს მე თუ რამე ეს წარმოვადგენ ზოგადად და თუ ვინმეს მე ვუყვარვარ ჩემი როლებით ეს ყველაფერი არის ჩემი გოგოების დამსახურებით იმიტომ რომ აბსოლუტურად რომელ კონკურენციაზეა საუბარი ზოგადად ჩვენი გუნდი არის საოცარი გუნდი ამას ყოველთვის ვამბობ და ვიტყვი ეს არის სამსახური სადაც ყოველთვის მიხარია მიაკო მოხვედი შენ აისრულე შენი აი ამ მართლა ბავშვობის ოცნება აისრულე და მოხვდი იმ ადამიანებში რომლებიც შენთვის კუმირი იყო და მოხვდი იმ ადგილზე მაგრამ ეს არ ცვლის იმ მდგომარეობას რომ დედა არის ისევ ემიგრაციაში და ამ პერიოდში შექმენი ოჯახი და ისიც ვიცი რომ შენ თავს მიეც იმის პირობა რომ სანამ დედა არ ჩამოვიდოდა
ცოტა მიჭირს ალბათ მე სამის გამეორება ამ კითხვას რო გისვა, იმიტომ რომ ძალიან მოცეურია. შენ თავს მიეცი პირობა, რომ თეთრ კაბას არ ჩაიცვამდი. არა. საქორწილო კაბაზე მაქვს მე საუბარი. მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ესე ფიზიკური კონტაქტი არ გვაქვს ერთმანეთთან, მორალურად დედა ყოველთვის ჩვენთან იყო. ყოველთვის აბსოლუტურად. დღე არ გასულა დღემდე ისე, რომ ჩვენ ერთმანეთს არ დავკონტაქტებოდი. სულ ვიყავით ერთად. ზოგადად ყოველთვის ვაცნებობდი რა, რომ გავთხოვდებოდი, დიდი თეთრი კაბა მცმოდა. მოკლედ მოხდა ისე, რომ ჩემი ნიშნობა, ჩემი საყვარელი ადამიანი, რომელიც ერთი შეხედვით ვიგრძენი, რომ ის ჩემი ადამიანი იყო და მანაც ზუსტად იგივე განიცადა, იმიტომ რომ ძალიან გავართ ერთმანეთს. ხო. ძალიან მაგარია. მინდოდა, რომ აუცილებლად დედა ყოფილიყო ჩემს ქორწილში. სხვანაირად არ წარმომედგინა არასდროს ჩემი ქორწილი. მქონდა ისეთი მოკრძალებული ნიშნობა და მხოლოდ ამით შემოიფარგლა. მე მაქვს ნათქვამი, რომ თუ დედა არ იქნება ჩემთან, მე არ მინდა თეთრი კაბა. ნუ დედა მიქედან, რატო დედა გავაკეთოთ ქორწილი რაღაც, მაგრამ არ მინდოდა, რომ ესე უბრალოდ კამერა დამედო და კამერით ენახა დედას, როგორი ბედნიერი ვიყავი, მე არ მინდოდა ესე შორიდან ეყურებინა ჩემთვის. მოკლედ გადავწყვიტე ის, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ჩემი ერთ-ერთი ოცნება იყო, რომ მქონოდა დიდი ქორწილი, დიდი თეთრი კაბით, ეს არ გავაკეთე, იმიტომ რომ დედა არ იყო ჩემს ქორწილში. იყო ასევე ძალიან რთული პერიოდი, როდესაც დედა იყო ასე შორიდან ონლაინ ჭირის უფალი, როდესაც მას მამა გარდაეცვალა, ბაბუა როცა გარდაეცვალა. ეს იყო კიდე ჩემს ცხოვრებაში ყველაზე რთული, რაც მოხდა, ვიტყვი, რომ ეს არის ბაბუას გარდაცვალება. მინდოდა, რომ უბრალოდ ჩემი შვილი ენახა ბაბუას, ძალიან მინდოდა. ბაბუ დაიღუპა სამწუხაროდ რა. ყოველთვის ვიამაყებ, რომ ესეთი ბაბუ მყავდა. ბაბუა მითხრა, როდესაც უკვე ეთერში გამოვჩდი, ბაბუ მითხრა ესეთი რაღაც, რომ ერთადერთი ასათკითხოვის არის, რომ დარჩე ესეთი ციაკოდ, როგორიც ხარ, ესეთი უბრალო იყავი ყოველთვის. ბაბუ ყოველთვის აკეთე სიკეთე. არასდროს არ აგივარდეს არაფერი თავში. არასდროს არავის არ შეხედო ზემოდან, გეხვეწებიო, მითხრა. ბევრ ადამიანს, თუნდაც ფინანსები, თუნდაც ცნობადობა აფუჭებსო და გეხვეწები, ყოველთვის ჩემი პატარა თხა გოგო იყავიო. ოჰ, ერთი რა არის, ხა წარმოვიდგინე მე და მივხვდი რამ ხელად კივილი ქონდა დედას, როდესაც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი გარდაიცვალა და ის რომ ვერ ჩამოდიხარ. წარმოვიდგენია დედა შორს სადღაც ეკრანიდან, მამა გარდაცვლილი, ამდენი ხნის უნახავი შვილი, მიუხედავად აი ესეთი სისტემატური ურთიერთობებისა, მაინც ეს ის არ არის რაც მოაქცია ახსია ხოს. აი რა საკეთებდა დედა? ყველგან შრომობდა, ყველგან, არ ვიცი, მილიონ რამე საკეთებდა. მე მყავს მამაღლა შემიძლია ვთქვა, რომ დედა ჩემი არის გმირი ქალი და არის ძალიან ძლიერი დედა, რომელიც მეც მინდა, რომ ვიყო ჩემი შვილისთვის. დედა, რომელმაც ჩვეულებრივად გადადგა მთები და ყველაფერი გააკეთა. დედა უტირა ცხოვრებას. დედა უტირა ცხოვრებას. დედა მიყიდა სახლი. დედა სწავლობით დღეს მე ვცხოვრობ ცისარტყელას ფერებში, ისე და ისე. ერთადერთი რაც მაკლია, ისე და ისე არის ფიზიკურად დედა, თორე მორალურად ყოველთვის ჩემს გვერდით არის დედიკო. დედა მუტირა ცხოვრებას. ქალმა, რომელიც დადიოდა ყოველთვის გაპრანჭული, მოწესრიგებული ქალი, რომელიც საბუთებიდან ადგა და პირდაპირ წავიდა და ფიზიკურად შრომაც არის და შრომას დედა ჩემი აკეთებდა ყველაფერს. 24/7-ზე მუშაობდა, იმიტომ რომ თავისი სამი შვილისთვის არაფერი არ მოეკლო და ჩვენ გქონოდა ყოველთვის ყველაფერი. მართლა ყველაფერი გააკეთა დედამ. დედამ გაზარდა საკმაოდ ბევრი ბავშვი, რომლებსაც დღესაც დედა ისე უყვართ, როგორც საკუთარი დედა. გაზარდა ბავშვები. აქვს უგემრიელესი ხელი, უგემრიელესი ხელი აქვს. აკეთებდა ნამცხრებს, ტორტებს, აკეთებდა სხვადასხვა სახის სამკაულებს. მოკლედ იყო ყოველთვის შრომაში, ჯაფაში, არასდროს არაფერი არ ეთაკილებოდა თავისი შვილებისთვის. და რაღაცნაირად მგონია, რომ მეც ეს გადმომედო. აი ზუსტად ვიცი, რომ ჩემი შვილისთვის გადავდგა მთებს, ეს მასწავლა დედამ, რომ მე
ცხოვრებას დიდ უნდა მე მინდა ეხლა რომ აი ჩემ ეთერის საშუალებით მივმართო დედას და რა თქმა უნდა ყველა ემიგრანტს და ესე ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენი აი ამ შრომისთვის და აი ამ თავდადებისთვის, აი ამ ტკივილისთვის, იმიტომ რომ აი ძალიან გავს ყველა ემიგრანტი ცხოვრება ერთმანეთს, აი თითქოს რაღაც აი ერთი და იგივე ადამიანზე არის, იმიტომ რომ ხო აი ამ გზას გადის ყველა და დიდი მადლობა ამ შრომისთვის. და რამდენი წელი გადის აი ეს ემიგრაციაში და ეს შორს ყოფნაში და დედაც 10 წელიწადია უკვე წასული. დედა? და დღესაც 10 წელი გავიდა ისე რომ დედა არ ყავდა ნანახი. Ერთ დღეს დედამ თქვა რომ მე მალე ჩამოვალ თქვენთან. Ну, ეს იყო აი სრული შოკი, იმიტომ რომ ინტერნეტ უკვე მივეჩვიეთ რომ დედასთან მხოლოდ მხოლოდ სოციალური ქსელი თქონდა. ურთიერთობა რომ აი მე დედა ჩამოდის, დედა ჩამოდის, დედა ჩამოდის. Ну, პირველ რიგში რა თქმა უნდა, ჩემი და ჩემი ძმა. Аба, деда ჩამოდის, მოემზადოთ. Аба, ჩვენ ვიცით, აეროპორტში არ უნდა ვიტიროთ. არ უნდა ვიტიროთ. დედიკოს პირიქით გაღიმებული დავხვდეთ, რომ იგრძნოს, რომ დედა რო წავიდა, ჩვენ აი ამ ყოველფრით ბედნიერები ვართ, რომ ყველაფერი გაგვიკეთა დედამ და დედას ვაფასებთ თავიდან ბოლომდე და ჩვენ ჩვენი ემოციები მოდი მოვთოკოთ. იმიტომ რომ ეხლა ყველაზე რეალურად, ყველაზე ცოდო ვინც არის, არის დედა, იმიტომ რომ დედა ჩამოდის. და დედამ უნდა ნახოს ყველა ერთად. დედამ უნდა მიიღოს ყველაზე დიდი შანსი. 10 წელიწადია თავისი შვილები არ უნახავს და შვილებს არ უნახავდა და მოთოკე ემოციები რა კეთს. აი მე. ჩემი ქმარი სითა გზაში ვიყავით რომ მომწონდა. გთხო, შე რო იცი ისე, ზოგადად ემოციური ვარ ძალიან. შე რო იცი ისე არ დაიწყო ახლა იქ რაფერი. როგორ იცი? გთხო. რა კეთს, იაკო. ესე ვიდექით და აეროპორტში როგორც კი შევდგი ფეხი, ნუ ცრემლების ზღვა წამოვიდა. ვერ ვიკავებ თავს, მინდა რომ შევიკავო თავი, მაგრამ ვერ ვიკავებ. მონდის და რა გავაკეთო? ესე ვიწმენ ცრემლებს, რომ აი დედა უნდა ნახო, რა გატირებს? გოგო, დედა უნდა ნახო, უნდა ჩაეხუტო. 10 წელი რომელიც არ ნახავს. მონატრების ემოცია არის ხა, აბა რა, ხა სხვანაირად მე. დედას ახლოს იგრძნობ თქო. ანუ პირველად მქონდა რომ დედას სუნი, ანუ ხო ყველაზე სასწაულია ეს, რომ დედას სურნელი სხვა არის, ხო? და და ესე გაიღო კარი და მახსოვს რომ აი დედა გამოდის დედა და აი არ ვიცი რა ხმა აღმომხდა შინაგანად აი არ ვიცი რა თუ არ ვიცი ისთვის მაგრამ მინდოდა რომ აი სამყაროსთვის მეჩვენებინა რომ დედა ჩემა დედა უტირა ხალხო ცხოვრებას ყველაფერი გააკეთა დედა ჩემა და არის ძალიან მაგარი დედა და ნუ რა თქმა უნდა მივარდით სამივე ჩავეხუტეთ ჩემა და ადგილი ვერ ნახა ჩასაყოთებელი და მუხლებზე დაემხო ესე ჩაე თუ მოგეგდეს ადრებიც არის ნუ საოცარი იყო აი საოცრება იყო დედა ჩემა რაც ჩაიდინა მართლა არ ვიცი თუმცა აქვე მინდა ვთქვა ну ეს ვიდეო რომელიც გადაიღეს საკმაოდ გავრცელდა ხო ჩვენი ეს ვიდეოს აეროპორტში დახვედრა და შეხვედრა 10 წლის შემდეგ დედა შვილის ამ ვიდეოს გავრცელების შემდეგ რა თქმა უნდა ზოგადად კომენტარებს ძალიან ნაკლებად კითხულობ ხოლმე რა აჰა მაგრამ ეს იყო ის ვიდეო, რომლის თითოეული კომენტარი წავიკითხე, გავიაზრე და თვალყურს ვადევნებ დღემდე რა კომენტარები იწერება. იყო რა თქმა უნდა ბევრი ქება, დიდება, სიყვარული, სითფო, თანაგრძნობა, ცრემლი, ტირილი, ყველაფერი იყო. თუმცა იყო კომენტარები, სადაც ეწერა რომ აი რანაირი დედა სამი შვილი დატოვა და თვითონა ესე ადგა და წავიდა და რატო გააკეთა ესე და როგორ გააკეთა ესე მე მინდა ყველას გითხრათ რომ დედა ჩემი არის მართლა საუკეთესო და შორის საუკეთესო დედა დედა წავიდა ეს იმას არ ნიშნავს მეგობრებო რომ კონტაქტი გავწყვიტეთ მე დედა შეიძლება ფიზიკურად მაკლდა მაგრამ მორალურად აბსოლუტურად ყოველ დღე დედა იყო ჩემს გვერდით, ჩემი დის გვერდით, ჩემი ძმის გვერდით. მე მინდა ყველა ემიგრანტის წინაშე მუხლი მოვიყარო, იმიტომ რომ თქვენ ხართ გმირებზე გმირები. სურათებით რაც ჩანს, არის ძალიან ფერადი ცხოვრება. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის.
თქვენ როგორი ძლიერებიც ხართ, როგორი მაგრებიც ხართ, როგორი კარგებიც ხართ და როგორი საოცრებებიც ხართ, ხო? Უბრალოდ მინდა რომ ცხოვრებაში გაგიმართლოთ და თქვენმა შვილებმა რაც მთავარია, ვისთვისაც წავიდნენ. Dagipason ეს ყველაფერი, ეს არის მთავარი. Და მინდა რომ ეს ჩემი საუბარი მესიჯი იყოს ყველასთვის რა. რა თქმა უნდა. ვისი დედიკოს წასულია ემიგრაციაში, ვისი მამიკოს წასულია ემიგრაციაში. გამაგრდით და თქვენს ჩვენსავით დედას უტირებთ ცხოვრებას. საოცარი გოგო ხარ, რა ვიცი რა. აი მართლა ეხა გისმენდი და აი აბსოლუტურად სოლიდარული ვარ შენთან, იმიტომ რომ ზუსტად ესე ფიქრობ, იმიტომ რომ მართლა არავინ არ იცის რა, აღმართში ვის ქვასად დაეწევა, ვის როგორი ცხოვრება აი. ხო, ხო იცი? ბევრი მოსაზრება იქნება, ბევრი რა თქმა უნდა, ცხოვრება არის ესეთი და ყველაზე მეტად ეხა რაც მე სიამოვნა, აი ამ ყველაფერში შენი დამოკიდებულება. შენი ძალიან სწორი ანალიზი იმასთან დაკავშირებით, რომ აი ასოთაშორის არის ხშირად ესეთი შემთხვევები მე მქონია, რომ აი გაუცხოვება აქვს ჩემ შვილებს, მაქვს კონფლიქტი, იმიტომ რომ შენ დაგტოვე წახვედი და მე ცოტა ბრძოლებში არიან და ძალიან მომწონს, რომ შენ გაქვს ესეთი პოზიცია. ვისაც უყვარდი, ამ გადაცემის მერე კიდე უფრო მეტად შეგიყვარებენ, იცი რატო? იმიტომ რომ საოცრად გულიანი ადამიანი ხარ. აი ისეთი როგორ გითხრა რა. Ну გულწრფელობაზე აღარ მაქვს უკვე საუბარი. მართლა ზედმეტი იქნება, იმიტომ რომ მართლა ძალიან გულწრფელი ყავი, შენი ემოციები, შენი ცრემლებით მეც თავისთავად დაკრები, იმიტომ რომ მეც ეგეთი ემოციური ადამიანი ვარ. მადლობა იცი რისთვის, რომ შენ გააგებინე ჩვენს მაყურებელს, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ყავდეს ემიგრანტი დედა, ესე აფასებდე მის შრომას, ესე გიყვარდეს, ესე უფრთხილდებოდე მას, ესე უფრთხილდებოდე შენი ოჯახის წევრებს, შენს დებს, შენ შვილს, შენს დედამთილს, დედამთილს კიდე თურმე. მოკლედ არ ვიცი მართლაც რომ საოცარი გოგო ხარ, სამაგალითო გოგო ხარ, ძალიან დიდი მადლობა ამ სიყვარულისთვის, აი ამ თავარი ისტორიისთვის, შენი ემოციებისთვის და დიდი მადლობა შენს არაჩვეულებრივ დედიკოს, რომელმაც არაჩვეულებრივი შვილი გაზარდა. და მე ვიცი რომ ის ახლა ჩამოდის ამ თვის ბოლოს, ხო ესეა? კი. ცოტა ხნით იყო, ანუ 10 წელი, 10 წლის შემდეგ იყო ძალიან ცოტა ხნით ჩამოსული, დაახლოებით 1 თვე იყო ჩამოსული. და ეხლა დედას წასულია, ალბათ დაახლოებით და მოსიყვარულება. 14 წელია დედა, ნუ წასულია საზღვარგარეთ. და 14 წელი მოცნებობდი იმაზე, რომ დედა ჩემს დაბადების დღეზე ყოფილიყო ჩემს გვერდით. და შენი დედიკოს მე სიურპრიზი გამიკეთა. 21 ივნის ჩამოდის დედიკო და 26 ივნის მაქვს მე დაბადების დღე. ჩემს გვერდით იქნება ჩემი დედიკო, თან იქნება ხანგრძლივი, ანუ ივნის, ივლისი, აგვისტო, სამი თვით და გექნება ყველაზე დასამახსოვრებელი და ყველაზე მაგარი დაბადების დღე. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიქნები სხვანაირად გახსნილი. Ну ზოგადად ისაც ხო ყოველთვის რაღაცნაირად გამორჩეულად მიყვარდა ჩემი დაბადების და ჩემი შვილის დაბადების დღე და ეხლა უკვე ეს ჩემი დაბადების დღე იქნება ზუსტად ვიცი რომ საოცარი, იმიტომ რომ გვერდზე მეყოლება ესეთი დედიკო როგორიც მყავს. ძალიან მაგარი გოგო ხარ, აი მართლა სასწაული. საოცარი გოგო ხარ შენ, საოცარი დედიკოთი და საოცარი ისტორია. ძალიან დიდი მადლობა, რა დავარქვათ ისტორიას, ჩაკო. აი მე რა დავარქვათ ისტორიას. გმირი დედა, ემიგრანტი დედა, როგორ გინდა? რა გინდა მითხარი რომ დაარქვა შენ? შენ ისეთი ემოციები ქონდა და იმდენი რაღაცა ელაპარაკე, რომ ალბათ შენ უფრო გეკნება მოფიქრებული ისტორიის. გმირი დედა, გმირი დედა. კაი ჩემო ძირფას. ა ჩემო საყვარელო. მე მოწერე ხე. ჩეკო. შენ ახლა იჯექი, მე ამას გავაკრა. შენ აქ დამელოდი ასე და წახვიდე. კაი. აი ესე. იმედია ეს სეზონი მეყოფა, ეს ბოძი და მომავალ სეზონზე უფრო დიდი გავაკეთებ. ციაკო. აა ესე იგი, მე მინდა ჩემ მაყურებელს ესე იგი მიმართო. ჩემ მაყურებელმა კი იცის და შენც მინდა გითხრა, რომ ჩემს მეორე ნაწილში ყავს ხოლმე კონკურსანტი, რომლებიც ღერიან სიმღერებს ჩემი რეპერტუარიდან. ხო და მე მინდა რომ ეხლა შენ, რომელიც ხშირად გიწევს ხოლმე, ჩემი პაროდიის გაკეთება. ბარე მაქვარ. მამიდას პაროდია უნდა გააკეთო. მამიდას პაროდია უნდა გააკეთო. მაგრამ ესე ჩაცმული არა. მე მოვიტანე
ჩემი გარდერობიდან ჩემი დასაცველი, ჩემი აქსესუარებით. Ცოტა რაღაცებსაც დაგამატებ სახეზე და მინდა რომ ეს სცენა დაგითმოდა, შეასრულო სიმღერა ჩემი რეპერტუარი და ჩემო ძვირფასებო დაგველოდეთ, ჩვენ ძალიან მალე რეკლამის მერე დაგიბრუნდებით ორი ლელა.